შეყვარებული გყავს? არა. არც ყოლია? არა. აი, რამდენი შეყვარებული ყოლია? არავინ არ მოგწონებია? კლასელი ხარ, მოგწონს? სკოლელი ვინმე? უგნელი ვინმე? მსახიობი ვინმე? არა. არავინ არ მოგწონს, ბიჭო? გოგო არ მოგწონს ვინმე? არა? საერთოდ? მე მსახიობი არ მოგწონს? არ ქრაშავ? აი, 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 გამოვიჭირეთ. აბა ვის ქრაშავ? არავინ. არავინ. კიო. ვიღაცა მითხრა. არავინ. ეხა ხო არ იტყვი სხვა მაღლა, ეხა ვინ არის თორე? მე გულში შევინახა, სამარეში ჩავიტან. რამდენი შეყვარებული ყავდა? ერთი. რამდენი წელი იყავით ერთად? 5 თვე. რამდენი წელს იყავი? 3-ს და 4-ს აღარ მახსოვს. ახლა აპირებ კიდე შეყვარებული. არა, რატო? ქრამია? ხო, ბევრი საჩუქრები უნდა, ხო? შეყვარებული ყავს? კი. დიდი ხანია შეყვარებულები რაც ხართ? არც ისე. შენი კლასელია? რას გჭუქნის ხოლმე? ხანდახან საჭმელს მაჭმელს თუმე. რა საჭმელს გაჭმევს? ხანდახან ბატიბს ხან ორეოს მაძლევს. რას ფიქრობ, შენი ქმარი იქნება? არა. რატო? მე არ მინდა იყოს. ანუ ანდრია ქმრად არ გიყურებს, მაგრამ კაი ბიჭი ხარ. შეყვარებული ხომ არ გყავს შემთხვევით? ყავდა. რამდენი? 5. ე? სახელები ჩამომითვალთ შეიძლება. ელენე, ბარბარე და ვიქტორია და კიდე ისა, სალომე და ერთი აღარ მახსოვს. რამდენი წლის ხარ? ცრის. ცრის. პირველი შეყვარებული რამდენი წლის გყავდა, რო იყავ? რა? ხუთი. 5 წლის. მოუსწრია ბავშვ ცხოვრება. კრაში ყავს? კი. ო, ვის კრაშავ? კლასელია? არა. სკოლელია? არა. უბნელია? არა. ქართველია? შენი კრაშის სახელის პირველი ასო თქვი და ბოლო? აა, ხო. ლუკა! ლუკა, ეს ულამაზესი გოგო კრაშავს. ეხა მიდი და აი ლუკებმა არ კვიათ ვის კრაშავს. შეყვარებული ყავს თუ არა? კი. რა ქვია? ანუ კი, ნუცა, ბევრი ყავს. მარი, რამდენი შეყვარებული ყავს? აი თითებით მაჩვენე. 5.